ყველაზე დიდი ჰიპერმარკეტი მეტრო მარტი 7 და 8 მარტს განსაკუთრებულ ფასაკლებებს გთავაზობთ. აქციები და სიურპრიზები სპეციალურად ქალბატონებისთვის. კვირის ბოლომდე მეორე შენაძენზე 25%-იანი, ხოლო მესამე შენაძენზე 50%-იანი ფასაკლები შეგიძლიათ ისარგებლოთ. რატომ უნდა იჩქაროთ მეტრო მარტში წასვლა და რასაც ჩუქრები გელოდებათ მაღაზიაში გაიგეთ ჩვენი სიუჟეტიდან. Ту сарва мартот сақварили адамиянистуй сачукари жерки дэв аршегир чевият, куэрис боломда метро марти уамрау пастак лабасада сиурприз ктавазобт. Шуть дарва амарц меоро шенадзензе шегидзлият исаргебот 25%-иани, холо ковэл месаме шенадзензе 40%-иани пастак лабит, холо асларзе мэти гиребулабис небисмир шенадзензе сачукрат оци лари гадмога цемат. Специалурат калбат онэбистуйс метро марти тавис мовли сашуалубэбзе гансак утрабул шетавазэбэбс армогидгэнт. Шегидзлият гаак этот мишнулуани дэназоги пилипси сэ пилоторებს ედათ მის თვეებზეც. Ასევე Panasonic-ის თავის მოვლის პროდუქტებზე და ისარგებლოთ 45%-იანი ფასდაკლებით. Грандиозул акциებს გთავაზობთ Metro Mart-ის Samsung-ის ფირმის მობილური ტელეფონების მოყვარულებსაც. Samsung-ის ფლაგმანი მოდელის Galaxy S9 და S9 Plus-ის წინასწარი შეკვეთები Metro Mart-ში უკვე დაწყებულია. აღნიშნული მოდელის მობილური ტელეფონის წინასწარი შეკვეთის შემთხვევაში საჩუქრად Samsung-ის უსადენო დამტენი გადმოგეცემათ. რაც შეეხება Huawei-ის smartphone-ის მოყვარულებს, მისი შეძენის შემთხვევაში Metro Mart-ი ბრენდ აქსესუარებს, კინო ბილეთებსა და ისიპარის სასაჩუქრებ არაც გადმოგცემთ. Метро Марти ყოველთვის ძინავს თავის ერთგულ მოხმარებაზე. აქედან გამომდინარე 7 და 8 მარტს ჩვენს მაღაზიაში გვექნება ფასდაკლებები 5 კილოგრამიანი ზანოსის არის მანქანა გვექნება 488-ში და 42-ინჩიანი ტელევიზორი მხოლოდ 799-ში. გარდა ამისა LG-ის ელექტროლუქსის და გერმანული ბრენდის Thomas-ის ინტერსასიტებზე გვექნება სხვადასხვა სახის წვიმიანი ტექნიკა საჩუქრად. ასევე მინდა აღნიშნო, რომ სააქციო პერიოდში წვრილი ტექნიკის ფასი დაიწყება ჩვენს მაღაზიაში 35 ლარით. სპეციალურად 8 მარტის დღესასწაულისთვის მეტრო მარტში განსაკუთრებული სააქციო შეთავაზებით არის წარმოდგენილი Hotpoint-ის ჯურჯლის სარეცხის მანქანა, რომლის შეძენის შემთხვევაში საჩუქრად ამავე ბრენდის ჩაიდანი გადმოგეცემათ. ასევე პრომო ფასით შეგიძლიათ ელექტროლუქსის ჩასაშენებელი ტექნიკის ნაკრების შეძენაც, რის შემდეგაც 20%-იანი ფასდაკლებით ისარგებლებთ პირამიდის ფირმის ნებისმიერ გამწევზე. ასე რომ იჩქარეთ ყველაზე დიდი ჰიპერმარკეტისკენ. მეტრო მარტში გრანდიოზული ფასდაკლებები 7 და 8 მარტს გაგრძელდება.